ამერთმა აქ მომიყვანა. ეს იმას ნიშნავს, რომ რაღაცა ბედისწერა თუ ბედი რაღაც არსებობს, რომელსაც მიყევხარ იმ ადგილას. და რომ მოვედი ამ ადგილას, ესეთი გრძნობა მქონდა, რომ თითქოს პასუხის გებლობა მაქვს რაღაცა გავაკეთო. და ეს ყველაფერი მიყურებს ახლა მე ეს ბუნება. Ну титос მეუბნება რომ შე რაღაცა უნდა შექმნა, სწორ ეს ღირსი არ იქნება ამ ადგილის. ბევრი რამე თვითონ გაძლევს ეს ადგილი. დილას რო ადგები მტკვარს გადახედავ, რო გახედავ ამ თებს, ბუნებას, მტკვა დავჯდებოდი, ყველაფერი მიწყნარდებოდა, როგორც ეს საწნარებს ეს მტკვარი და ეს დუდუნებს თავისთვის. საოცარი რა არის, იცი, რაღაცა უნდა გავაკეთო ფიზიკურად. ამ ბარი რაღაცა მოთოდნავ. იქ მე შევდივარ ჩემ სახელოსნოში და იქ იწყებ მუშაობას. ჩემი ფუნჯები ფრანგულის იქნება და ჰოლანდიური საღებავები ქართულად წერენ. მესამე კურსიდან უკვე დაიწყე სერიოზული მუშაობა ფეწერაში. ლენინგრადი იყო ახლა პეტერბურგია მაშინ. და იქონდა ჩვენ პრაქტიკები და ერმიტაჟი დავდივარ დავსეირნობ. ერთ საღამოს ერთ ოთახია მათ ერმიტაჟში თუ მოხვდებით, პეტრე და პავლე ელ გრეკოს სურათია. და შევედი და მზეხდებოდა თუ რა იყო და რაღაცა გათვა გულიდო. მე ვთქვი რომ ფერწერა ეტყობა რაღაც მუსიკასავით, აქ რაღაც სხვა არის კიდო იმის გარდა. აი იქ მე რაც მქონდა და არ ვიცოდი თვითონ მიაღმოვაჩინე ჩემი თავი და აი რომ ჩამოვედი თბილისში მაშინ დაიწყე ფიროსმანის შესწავლა ფერები მღერიან დეტალები ამთავრებია სურათს, დეტალები სხვათაშორის. შეიძლება ფონი გააკეთო ყველაფერი, მაგრამ დეტალს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. აი ესე მე ფიროსმანს დავბრუნდები. თქვენ დაუკვირდით, რომ დახატა ფიგურა და ზოლი მიუყვება შარვალზე. ან სადღაც ღილებია, დეტალები ხო არის? აი ისინი თამაშობენ, ისინი ამღერებენ სურათს. მე ძალიან ახლოს ვარ კინოსთან და ეს ჩემ სურათებში ჩანს. თითქოს ყოველი სურათი კადრია ფილმიდან ამოღებული. და აი თელი ცხოვრება ჩემ ეგ არის. ზამთარი. თოვლი რომ მოვა, რაღაც დღესასწაული არ არის, რომ გამოხვალ და რომ შეხედავ. რაღაც გაბარდილი როა ყველაფერი და თეთრი. და ამ სითეთრეში თითქოს საგნები ძალიან ფერადია. აი, თქვა ჩემთვის შეიძლება ეს იყოს შენ ხარ ვენახო სიმღერა ქართული ან ბეთჰოვენის მეცხრე სიმფონია. აი ეს ლაქები თითქოს მღერია. აი ეს არის ჩემი ზამთარი. მოტყვება არ უყვარს შემოქმედებას წყვილი. ეგ უნდა იყოს გულწრფელი. ვინც გულწრფელია, აი დიდი მხატვარი, დიდი მწერალი, დიდი მუსიკო, ეს ჩანს. და საერთოდ ყველა დიდ ადამიანს გულწრფელობა გაყვება ბავშვობა. თუ დაუკვირდებით, ბავშვები ძალიან გულწრფელები და სუფთები რომ არიან, ასე არის ცნობილი მხატვრები. ღვიძ ღელვანს გავს შენი ცხოვრება. ხან ისე გაგიყვანს, ტალღა ხან აქეთ გამოგიყვანს და უნდა ეცოდე რომ ძალა მოიკლიფო იმისთვის რომ უკარო ტალღა წაგიყვანს. რომ მოიგო შენის. უნდა მიყვე, როდესაც ატყობ, რომ დადებითი მოდის, მაგრამ როდესაც მე ამას ვარ ყოფუთი მოყვება, იმისთვის მზად უნდა ვიყო. უკან მიყევხარ მე, ხო, აი იმისთვის უნდა იყო მზად. საათის ყურება არ მიყვარს. საათი რომ უძრაობს, ეს ნიშნავს, რომ ასაკი რომ გაქვს. ყოველი წუთი გაკლდება. აი დროს იქიდან გძნობ თავისუფლება ზოგჯერ თითქოს ღუპავს ადამიანს, მიხდი? ეთყობა თავისუფლებას თავისი ნორმები აქვს კიდევ. მაქვს ერთი მოთხრობა მე ბოთე. საბა მივიღე იმაში, ხო და ეს ლომი გარბის ზოპარკიდან.
და ეს არის ჩვენი ცხოვრება მთელი ეს ლომი გარბის და რო წავა აფრიკაში იქ ვერაფერს აკეთებს უკვე ვეღარც ვერაფერს იჭერს და უკვე ლომი რო ლომია ლომა აღარო არგა მაშინდამე თავისუფლებაში ეთქობა იმ თავისუფლებასაც თავისი გაგება აქვს უყვარდა სიტყვა გეთაყვა დატოვა რამოდენიმე აზიზად შესრულებული გრაფიკული ნახატი და სივრცეში გაფანტული პატარა ნივთებით მიწებებული კოლაჟი და ფანერაზე მიკრული საკერავი გერმანული მანქანა ზინგერი. ასე მაქვს პატარ-პატარა იმები და გამჭირდება გადამახვი. შეიძლება რაი ფუნჯის მონასმა თვითონ ფუნჯის ხარისხმა წაგეყვანოს სხვაგან. როდესაც აი ფერმწერი ხარ, აი შეიძლება იმან სხვარაბე დაგანახოთ. შეიძლება თვითონ ტილო, თვითონ გრუტყვა დაგაძან ხანდახან აი მაგალითად ეს სუსხვარამეს ფიქრობდი და სუსხვაგან მიყევ ხარ. ისე რომ მასალასაც შეუძლია სუსხვა მხარეს წაგიყვანოს. ისე რომ ეს ისეთი პროცესია, რომელიც არ უნდა თქვა, რომ აი მე ამას ესე და ბოლომდე ამას გაარა. იქ უნდა იყოს კიდევ დაიტოვა ისეთი რაღაც, რომელიც მე დაგაინტერესებს. ჰემინგვეისაც აქ ნათქვამი, ბოლომდე არ დაწერო ნაწერი, რაღაც დაიტოვე, რომ მეორე დღეს საინტერესო იყოს შენთვის. გალერეა მასპინძლობს გოგი ჩაგელიშვილის ფართო რეტროსპექტიულ გამოფენას. გოგი ჩაგელიშვილი 70-იან წლებში იწყებს თავის შემოქმედებით მოღვაწეობას, ძალიან მრავალფეროვანი და ძალიან მრავალწახნაგოვანი შემოქმედია და ჩვენ აი ამ გამოფენის საშუალებით კიდევ ერთხელ იქნა ეს ნაჩვენები და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად გამოჩნდა. პირველ რიგში ეს არის ბწყინვალე ფერმწერი, როგორია მისი ზამთრის პეიზაჟები, რომელსაც აი პირდაპირ ზამთრის სუსხი თოვლის ხელშესახეობით შეიძლება შეიგრძნო ეს ზამთრის პეიზაჟებში. როგორია მისი აი მინიმალისტური, თითქმის აბსტრაგირებული, ლირიული ზღვის პეიზაჟები, სადაც უცებ აი ძალიან ორგანულად შემოაქვს ხის მასალა, შემოაქვს ტექსტილი კოლაჟის სახით. აქ თითქოს ის რაღაც ლირიული პეიზაჟების ოსტატია და აი ეს მრავალფეროვნება გაგრძელებული უცებ საოცარი პორტრეტისტია. მას აქვს შექმნილი სერია სახასიათო ფსიქოლოგიური პორტრეტების, სადაც აი гротескულობამდე მისულია ეს ხასიათის გამოვლენა, მაგრამ ყოველთვის ზღვარზეა ეს. იმდენად ზომიერი და კულტურული ამ განცდის გამოხატვაში, აი მე მაოცებს, რომ ერთის ხრივ ეს არის აი პიროვნული განცდების ამსახველი შემოქმედება და მეორის ხრივ ეს არის თითქოს იუმორით შენიღბული, ჩუმისევდა, რომელიც არის მუდმივად რაღაცა ესთეტიზირებული და მუდმივად ამის უკან არის მხატვარი ესთეტი, რომელთანაც აი შეიგრძნობ სიცოცხლის, მშვენიერების და შემოქმედებითი პროცესის დღესასწაულს. ეს არის ავტოპორტრეტი და ჩემი თვითონ ენერგია აი ნაჭრებში რომ შრომობდი და ფუნჯებს ვასუფთავებდი, იმის არის აწყობილი. და ეს საინტერესო იმითაა ეს ნაწერები, რომ აი ამ ხატვას რამხელა პრობლემები აქვს. თან რაღაცას წერს, თან სახლის რაღაცებია მოსავლელი. ეს აზრები ტრიალებს მის ირგვლივ. ყველაზე საინტერესო ნამუშევარი არის კრეფა. აი ეს იყო, როდესაც მე გავაკეთე თხელი ფერწერა. ფერწერა ერთი ამოსუნთქვით. მე რკო პატივი ამ გამოფენის კურატორობა და მე ვარ ძალიან ბედნიერი ბატონ გოგისთან და მის არაჩვეულებრივ მეუღლესთან ქალბატონ ლეილასთან ერთად მოვამზადეთ ეს გამოფენა და უნდა ვთქვა რომ ეს იმდენად იყო მოფიქრებული, მომზადებული, აი ქალბატონ ლეილა მოდიოდა ექსპოზიციის მსასურათით და აი მისი დიდი წვლილი არის ამ გამოფენაში. ეს გოგის ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვანი გამოფენა თან ამასაკში. ეს არის მთლიანად გამვლელი გზა, აი სოცარტიდან დღემდე. ეს არის დიდება შრომას, ქვია ამას და
ამის გულისთვის კი რაღაც დამიჭერეს სხვათა შორის. ეს მე მიყუძებული მქონდა, გამალული მქონდა და 90 წლის შემდეგ გამოფინე მე ეს სურათი და შესრულებული ამის ესკიზი 76 წელს გაყიდულია ბარსელონაში. ეს არის სოც საბჭოთა პერიოდი, ეს არის ის პერიოდი, როდესაც ხელისუფლება თავს ახლავს თავის იდეოლოგიას ხელოვანებს და ზღუდავს მათ შემოქმედებით თავისუფლებას. გოგი ჩაგელიშვილი არ ხატავს ბელადებს, მაგრამ შრომის თემა ამ სამსებით მისაღების სიუჟეტია თავისთავად და ის ქმნის ნამუშევრებს შრომის თემაზე, აი ორი წყინვალი ნიმუში ამ პერიოდის არის მოსავლის აღება და რუსთავის მეტალურგიული ქარხანა, რომლებიც შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არის იმ პერიოდის ქართული მხატვრობის კლასიკა. ისეთი მაღალი პროფესიონალიზმი აჩვენა აქ მხატვარმა. თავისთავად კომპოზიცია, ნახატი, ფერწერულობა, სიბრტყეზე სივრცის ფორმის მიმართება, ეს ყველაფერი არის მოყვანილი ისეთ ჰარმონიულ მხატვრულ თლიანობაში და იმდენად შთამბეჭდავია, რომ ეს მაღალი პროფესიონალიზმი არის წამყვანი და სიუჟეტი თავისთავად სავსებით მისაღებია და აი ეს ნამუშევრები არის ნამდვილად სამუზეუმო ექსპონატები. თუმცა პრობლემები გოგი ჩაგელიშვილსაც ჰქონდა, ხელისე თუ მიხოთ ეს შრომის თემა წარმატებული ხაზი აღმოჩნდა. მისი ცნობილი ერთ-ერთი ყველაზე ორიგინალური ნამუშევარი სათაურით დიდება შრომას, როგორც ხატვარი ყובה 76 წელი იყო, მხატვრები იშენებდნენ სახელოსნოს და მისი ის ინსპირაციის წყარო ხდება ცემენტით დაცვრილი სათლი, რომელიც ამ რკინის საგანს ის აბრტყელებს, ფერწერულად ამუშავებს ფიცარს და არქმევს დიდება შრომას. ნამუშევარი იღებს ესეთ პოლიტიკურ კონტექსტს აწეპებენ და იქნება იწება პრობლემები, მას იბარებენ, ემუქრებიან, თხოვენ თანამშრომლობას. აქ არის დედა ნაჩვენები და დედას, რომელსაც სახე არ აქვს და ბავშვს მათო ეს კაბა აგონებს დედას. დედა მიდის სივრცეში, ნაჩვენი სივრცეა, სივრცეში დაიკარგა დედა. გოგის ისეთი კავშირი აქვს დედასთან, ეს 9 წლის იყო რო გარდაეცვალა, მაგრამ ეს არის კავშირი, რომელიც არ წყდება დედასა და შვილს შორის. და რაღაც მინდოდა გოგისთვის, აი რაღაც სურპრიზის გამაკეთებინა, ეს იყო ოთახი მიზღვნილი დედის. გოგის ეს იდეა მოეწონა. გამართლა კიდევაც შესანიშნავი ოთახი გამოვიდა. ეს არის დედის კავა. ეს კაბა დარჩა. იქიდან მოდის ყველაფერი. აი ხლა მე გავიარე და ფიროსმანი კიდე შევხედე და ყოველთვის ადარებ. თლიანია და ის გენიოსია, რა თქმა უნდა. ფიროსმანს მუზეუმი უნდა. ფიროსმანის თითოეული სურათი არის ბრილიანტი. რო შეხედა როგორი გაკეთებულა, როგორი ერთი ამოსუთქვი უბრალოდ. იქ ბავშვიც არის და გენიოსიც არის. გამოფენა სხვათაშორის ფიროსმანის გვერდ კიდო ძალიან ბევრი რამ მოცამე. ზოგჯერ მგონია, რომ თუმ რაღაც გავაკეთე ბევრი და ზოგჯერ მგონია, რომ არაფერი არ გავაკეთე. აი ეგარი მთელი უბედურება და ყველაფერს რაღაც თამაში სხვანაირად უყურებ. და რა მგონია, რომ ეს ბოლო იყოს. კიდო მოვიქნევ კუთხე.